გამარჯობა, ეს ჰეშტეგია სოციალური მედია პროექტი აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში. ჩვენ კი მისი წამყვანები მარიამ ტაკიძე და მე ივანე ბაკურაძე ვართ. მოგესალმებით. 2022 წელს ეს ჰეშტეგის პირველი ეთერია. გადაცემის შემოქმედებითი გუნდი გილოცავთ ახალ წელს, ჯანმრთელობას და მშვიდობას გისურვებთ. ახლა კი გაგაცნობთ თემებს, რომელთაც მოგვიანებით უფრო ვრცლად მიმოვიხილავთ. სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის გაუქმება, უკრაინის საზღვრებთან რუსეთის სამხედრო ძალისა და ტექნიკის მობილიზება, საპროტესტო გამოსვლები ყაზახეთში. სწორედ ამ სამ ჰეშტეგს დავუთმობთ შემდეგ 45 წუთს. შეგახსენებთ, რომ გადაცემისთვის თვალყურის მიდევნება და მოსაზრებების გაზიარება გადაცემის Facebook გვერდზეც შეგიძლიათ, ასე რომ დარჩით ჩვენთან. ახლა კი დავიწყოთ პირველი ჰეშტეგის წარდგენა. დავიწყოთ პირველი ჰეშტეგით. მარიამ, 25 დეკემბერს გავრცელდა ინფორმაცია, რომ ქართულ ოცნებას სახელმწიფო ინსპექტორის აპარატის გაუქმება სურდა და შესაბამისი კანონპროექტი პარლამენტში უკვე შესული იყო. თუმცა ამის შესახებ თავად სახელმწიფო ინსპექტორი ლონდა თოლორაია ინფორმირებული არ ყოფილა და უფრო მეტიც, ეს ინფორმაცია მან მედია საშუალებებიდან შეიტყო. კანონპროექტის ინიცირებას დიდი გამოხმაურება მოჰყვა როგორც ადგილობრივ, ასევე საერთაშორისო დონეზე. ზოგადი შეფასებით კანონპროექტის მომზადება მოხდა ნაჩქარევად, დაფარულად, ყოველგვარი ღია დისკუსიებისა და კონსულტაციების გარეშე. სახალხო დამცველის ნინო ლომჯარიას განცხადებით კი სახელმწიფო ინსპექტორის გაუქმების გადაწყვეტილება წინააღმდეგობაშია კონსტიტუციასთან, ადამიანის უფლებებთან, არის დისკრიმინაციული და მიზნად ისახავს დამოუკიდებელი ინსტიტუტის საქმიანობაში ჩარევას. პარლამენტმა სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის გაუქმების შესახებ კანონი დაჩქარებული წესით სამ დღეში განიხილა და მიიღო. საბოლოო გადაწყვეტილება 30 დეკემბერს მესამე მოსმენით დაჩქარებულად რიგარეშე სესიაზე გამოცხადდა. 2021 წლის ბოლოს დღეების განმავლობაში სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის ირგვლივ განვითარებულ ამბებზე ანა თავხელიძესთან ვისაუბრეთ. ის ორგანიზაციის პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის იურისტია. ეს დამოკიდებულება რითი დავიმსახური ამ პირადად მე ან სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურმა, რომ ამხელა ფარსში მონაწილეობა მიგვაღებინეთ და მე თურმე აგერ წინადადებას წერ გაძლიერებაზე და თქვენ თურმე საპასუხო წინადადებას წერთ კანონპროექტს გაუქმებაზე, ელემენტარული ალბათ მინიმუმ იმის გამბედაობა უნდა ყოფნო და ვინმეს, რომ ეთქვა, რომ ლონდა აზრი არ აქვს, თავს ნოაკლავ ამ ყველაფერს და სამშობიაროდან არ უნდა მეწერა ეს კანონპროექტი მინიმუმ და ალბათ უნდა გეთქვათ, რომ ლონდა აზრი არ აქვს, თავს ნუ იკლავ ამ ყველაფერზე, იმიტომ რომ ჩვენ ამ სამსახურს ვაუქვებთ. ანა, გამარჯობა, მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის. გასულ პირას მართლმა პარტიამ ძირი გამოუთხა, რომ თავრობის ანგარიშვალდებულება სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის გაუქმებით ნაბიჯები, რომლებიც ასუსტებს დემოკრატიულ ინსტიტუტებს, როგორცაა სასამართლო ან დამოუკიდებელი საზედამხედველო უწყებები, აზიანებს საქართველოს მისწრაფებებს ნატოსა და ევროკავშირში გაწევრიანებისკენ და ძირს უთხრის ძირითად თავისუფლებებს. რამდენიმე დღის წინ პარლამენტის მიერ ფორსირებულ რეჟიმში მიღებული გადაწყვეტილება ამგვარად შეფასდა საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს მიერ. ანა, ასეთი ხისტი ტონი რას უსვამს ხას და რა ტიპის გზავნილია პირველ რიგში საქართველოს მოსახლეობისთვის? მოგესალმებით. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ხაცა ნებათაღელვამ ამ თემაზე არ გადაიაროს და საზოგადოებას არ მიავიწყდეს, რამდენად საშიში გადაწყვეტილება მიიღო ხელისუფლებამ. საელჩოს ეს განცხადება კიდევ ერთხელ ხას უსვამს, რომ ის გადაწყვეტილება, რაც იქნა მიღებული სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის გაუქმების შესახებ, არის სახიფათო და არამხოლოდ გამოძიების ხარისხზე მოახდენს გავლენას, არამედ ზოგადად საზოგადოებაში ამ ქვეყანაში დემოკრატიული ღირებულებების არსებობაზე ახდენს გავლენას. ამიტომ ასეთი, ასე ვთქვათ, პირდაპირი გზავნილი საერთაშორისო პარტნიორის მხრიდან არის მინიშნება იმის, რომ საქართველომ გადაუხვია დემოკრატიული ღირებულებების გზას და ამის შეცვლა არის აუცილებელი. ინსტიტუციურად იქნება უკეთესად მოწესრიგებული ამ სამსახურის სტრუქტურა, ეს ერთი. სამართლებრივად რო ყველაფერი გამართულია, ამასაც ყველა თანხდება. ამაზე არავითარი განსხვავებული შეფასებები არ არსებობს. ანა, შეგვიძლია ერთგვარად დავბრუნდეთ 2 წლის წინ მიმდინარე პროცესების კვალდაკვალ ერთგვარად და გავხსენოთ, როგორ ყალიბდებოდა ეს ინსტიტუტი იმ ფორმით, როგორც არის დღეს. 82-21 წინააღმდეგ ოპოზიციისა და არასამთავრობო სექტორის მკაცრი კრიტიკის ფონზე ლონდა თოლორაია სახელმწიფო ინსპექტორად 6 წლის ვადით, სწორედ 2019 წლის 11 ივნისს აირჩიეს. მკაფიოა, რომ მას ხელი გუნდის სრული მხარდაჭერა ჰქონდა იმ პერიოდისთვის. რა შეიცვალა მას შემდეგ თქვენი აზრით და რა ფაქტორებმა იქონია გავლენა მართველი ძალის განწყობის ასეთ რადიკალურ ცვლილებაზე?
სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის ფუნქცია ორ ძირითად მიმართულებას, ზოგადად რომ ვთქვათ, ორ ძირითად მიმართულებას მოიცავს. ეს არის პერსონალური მონაცემების დაცვა, რაც იმას ნიშნავს, რომ თუ მაგალითად ჩემს ან ნებისმიერ სხვა ადამიანის პერსონალური მონაცემების, ვთქვათ, დამუშავების ნაწილში, გავრცელების ნაწილში სახელმწიფო დაარღვა, სახელმწიფო უწყება ამაზე რეაგირების ვალდებულება ქონდა სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურს და საკმაოდ ეფექტურადაც აქმევდა თავს აქამდე ამ ფუნქციებს. მეორე მიმართულება განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ეს იყო საგამოძიებო სფერო, როდესაც სამართალდამცავი ორგანოების მუხელისან მასთან გათანაბრებული პირის მხრიდან ჩადენილ დანაშაულებს იძიებდა, მაგალითად პოლიციელების მხრიდან ჩადენილი დანაშაული ძალადობა, რა ძალიან ხშირად ხდებოდა მაგალითად იქ ქუჩაში, რომ უსაფუძვლოდ ადამიანებს განსაკუთრებით ახალგაზრდებს აჩერებდნენ, ფიზიკურ ან სიტყვიერ შეურაცხყოფას აყენებდნენ, ან მოწმეებს ჩვენების მიცემას აიძულებდნენ და ასე შემდეგ. ყველას გვახსოვს ლუკას სირაძის საქმე, სწორედ ინსპექტორის სამსახურის ქვემდებარე იყო ეს საქმე და აქაც ვნახეთ ჩვენ, რომ მიუხედავად იმისა, რომ სახელმწიფო მხრიდან იყო ასე ვთქვათ ეს დანაშაული ჩადენილი, მოხელის მხრიდან ხო, პოლიციის თანამშრომლის მხრიდან, ამის მიუხედავად ამ საგამოძიებო უწყებამ საკმაოდ კარგი შედეგი დადო ამ საქმეზე. ამ პროცესთან მიმართებით მთავარი კითხვის ნიშანი ჩანს, რა ფორმით გააკეთა პოზიციის ცვლილება სახელმწიფო. რატო ვერ გაუბედეთ გენერალურ პროკურატურას, რომ პროკურორებიც მოგეცვათ და პროკურორების მხრიდან ჩადენილი ეს მუხლებიც გამოეძიებინ ამ სამსახურს, მაშინ როცა გაუბედეთ სახელმწიფო ინსპექტორს ის, რომ 288 გვერდი კანონპროექტი დაწერეთ ისე, რომ ერთი შეკითხვა სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურისთვის არ დაგისვამთ. პარლამენტი გამყენებული ინსტიტუცია არ არის, რომელიც დაჯდება და თავისთვის რაღაცებს დაწერს. ეს კანონები იწერება ჩვენთვის, მოქალაქეებისთვის, ადვოკატებისთვის, არც ყველასთვის, ვინც ამ კანონებს პრაქტიკაში იყენებს. თუ კეთილი მიზნები ჰქონდა ხელისუფლებას ამ ინსტიტუტის გაუმჯობესებას მიზნა თუ ისახავდა, პირველი უნდა ენსჯელა აქამდე როგორ მუშაობდა ეს ინსტიტუტი, მაგალითად მოესმინა მათი ანგარიში, ამ უწყების ანგარიში და ხარვეზებს ერთად გვემსჯელა, მოესმინა სამოქალაქო საზოგადოების ხედვა, რის გაუმჯობესებას ვითხოვდით, თავად ამ ინსტიტუტის თანამშრომლების ხელმძღვანელების ხედვა, რა ხარვეზებს აწყდებოდნენ ისინი პრაქტიკაში და ზოგადად გაეზომათ ამ უწყების მუშაობის ეფექტიანობა. თუ არ შევაფასეთ აქამდე მიღებული კანონი პრაქტიკაში როგორ მუშაობს, ანუ არ ნახეთ დადებითი და უარყოფითი მხარეები, ვერ დავწერთ უკეთეს კანონებს, ხო, გამორიცხულია ასეთი რა. მიღებული კანონის თანახმად სამსახურიდან გაგვათავისუფლეს მე და ჩემი მოადგილეები. ეს კიდევ ერთხელ მიუთითებს იმაზე, რომ მათთვის მიუღებელი იყო დამოუკიდებელი ორგანო დამოუკიდებელი ხელმძღვანელობით. ამ გადაწყვეტილებით ჩვენ ყველამ ერთად კიდევ ერთხელ დავინახეთ, რომ მიუღებელია ობიექტური და კანონიერი შეფასებები. ამგვარად შეაფასა თავის განცხადებაში ლონდაარტ ჰოლორაიან პარლამენტის მიერ მიღებული გადაწყვეტილება, გვახსოვს მისი საჯარო გამოსვლა. თქვენის ნებართვით მე ფიზიკურადაც ვერ ვიღებ ამაში მონაწილეობას და ამისთვის ცალკე ძალიან დიდი მადლობა, რომ ეს პერიოდი აარჩიეთ ამისთვის. უღრმესი მადლობა აი ამ დამოკიდებულებისათვის, რომ ინსპექტორს არ მიეცა სრულყოფილად ამ პროცესებში მონაწილეობის მიღება. ძალიან დიდი მადლობა. ყველა ამ კანონპროექტის ავტორ მამაკაც უდიდესი მადლობა ამ ყველაფრისთვის. მოვისმენთ, ძალიან ბევრი მითი ამ საკითხის ცირკულირო. თითქოს სამსახური უქმდება მაშინ, როდესაც ორი დამოუკიდებელი უმაღლესი გარანტიების ინსტიტუცია იქმნება. რა ნახეთ და რას ვუყურეთ 2021 წლის მიწურულს? რა განცდა და შთაბეჭდილება გააჩინა განვითარებულმა მოვლენებმა თქვენში? საუბარია ამის როგორც სამართლებრივ, ასევე გენდერულ ასპექტებზეც. ეს დისკრიმინაციულ ელფერსენს ამ ყველაფერს, რომ ხელმძღვანის მიმართ ესეთი დრო შეარჩიეს. თუმცა ამის მიუხედავად მათ ნახეს, რომ სწორედ შეგულებაზე უარი თქვა ხელმძღვანელმა და ის დაბრუნდა სამუშაო პროცესში ესეთ მდგომარეობაში და ისაუბრა კიდეც, რომ მისთვის ფიზიკურადაც იქ ყოფნა ძალიან რთული იყო. ეს ალბათ არც ასამაგებს სახელმწიფოს პასუხისმგებლობას და დარღვევას ამ შემთხვევაში უშუალოდ ინსპექტორის მიმართაც. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რაც მინდა ხაზი გაუსვა, არის თანამშრომლების საკითხი.
ფაქტობრივად სამდღიანი ბრძოლის შემდეგ, სამოქალაქო საზოგადოების და სხვადასხვა ფაქტორების მხრიდან ბრძოლის შემდეგ მიიღო გადაწყვეტილება პარლამენტმა, რომ ამ დაახლოებით 120 თან შეიძლება მეტი თანამშრომლისთვის სამუშაო ადგილი შეეთავაზებინათ ახალ უწყებაში. არ დაგვოვიწყდეს, რომ მანამდე ამ ადამიანებს სამსახურის გარეშე ეტოვებდა სახელმწიფო. მნიშვნელოვანი არის, რომ ამით რა მესიჯი გაუგზავნა საზოგადოებას სახელმწიფო, რომ თუ უყვებან და საჯარო მოხელე არის დამოუკიდებელი, თუ ის ბეიდავს, რომ ხელისუფლების წინააღმდეგ წავიდეს და განსხვავებული პრინციპული პოზიცია დააფიქსიროს, ეს განსხვავებული პოზიცია უნდა აღნიშნოს, რომ არის კანონიერი პოზიცია, ანუ კანონის მოთხოვნების შესრულება, მაშინ სახელმწიფო ადგება და უბრალოდ ამ უწყებას გააუქმებს. მაინტერესებს კონკრეტული მაგალითები, როდის დაინახეთ თქვენ პრობლემა პერსონალურ მონაცემთა დაცვასა და გამოძიების ფუნქციას შორის კვეთაში. კონკრეტული მაგალითები მჭირდება, იმიტომ რომ მე როგორც ამ სამსახურის ხელმძღვანელს, რა თქმა უნდა, მაინტერესებს სად დაინახა პარლამენტმა ეს პრობლემები და თუ პარლამენტს ეს პრობლემები დანახული ჰქონდა, ამის შესახებ მე რატო ვიგებ დღეს ამ კანონპროექტით. როგორც ერკვევა, ხელისუფლება გაუქმებული სანაცვლოდ ქმნის ორ ახალ სამსახურს, ესენია სპეციალური საგანმანათლებლო სამსახური და პერსონალურ მონაცემთა დაცვის სამსახური. თუ შეგიძლიათ რომ განმარტოთ რა პრინციპული სხვაობა იქნება უკვე გაუქმებულ და დაანონსებულ სამსახურებს შორის და რით იხსნება ერთისნაირად ორი სამსახურის შექმნა, ნამდვილად მოდის ეს ყველაფერი თანხვედრაში ისევ და ისევ კონსტიტუციასთან. პირველ რიგში მთავარი არგუმენტი, რის გამოც გაუქმების გადაწყვეტილება მიიღეს უწყების, იყო ის, რომ პერსონალური მონაცემების დაცვა და საგამოძიებო სამსახური ერთმანეთისგან ყოფილიყო გამიჯნული და არგუმენტად ვთქვიან, რომ თავის დროზე სამოქალაქო არასამთავრობო სექტორი უჩითებდა, რომ ეს ცალ-ცალკე უწყება უნდა ყოფილიყო. თუმცა ვერც ერთი არგუმენტი ვერ დაასახელეს პროექტის ინიციატორებმა და ზოგადად ამ აზრის მხარდამჭერებმა, რა კონკრეტული პრაქტიკაში რა შემთხვევა წარმოიშვა ისეთი, როდესაც ამ ორი ფუნქციის თანაარსებობამ ერთი უწყების ქვეშ ხელი შეუშალა, ან რაღაცა ხარვეზი გამოიწვია, ხო, რაღაცა ბარიერი შეიქმნა. რეალური არგუმენტი, რატომაც გამიჯნა ხდება ამ უწყების, არის ის, რომ შეიცვლება ხელმძღვანელობა, იმიტომ რომ თან ნახეთ, რომ როგორც ვთქვი, დასაქმებული ადამიანები ძირთად ნაწილ შეთავაზეს გადაყვანა ამ ორ უწყებაში გადანაწილება, თუმცა ამგვარი შეთავაზება არ მიუღია არც სახელმწიფო ინსპექტორს და არც მათ მის მოადგილეებს. შესაბამისად ძალიან მარტივად იკითხება ამ გადაწყვეტილების მიზანი, რომ თანამდებობიდან გაეთავისუფლებინათ ლონდათ ლორაია და მისი მოადგილეები და ეს გადაწყვეტილება შეიფუთა ამხელა ნაბიჯით, ასე ვთქვათ, მთლიანი უწყების გაუქმების გადაწყვეტილება მიიღეს. რეალურად ახალი ეს ორი უწყება ფაქტობრივად ან დიდი სხვაობა არ იქნება, უბრალოდ ცალ-ცალკე უწყებებად ფუნქციონირებს. ერთს ექნება მხოლოდ საგამოძიებო ფუნქცია, მეორეს ექნება მხოლოდ პერსონალური მონაცემების დაცვის ნაწილი, ხო, რეალურად ეს რაიმე სხვაობას არ იწვევს ეს ორი უწყების არსებობა. უბრალოდ მათ ეყოლებათ განსხვავებული ხელმძღვანელები და ამ სხვა პროცესებიდან გამომდინარე შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ხელმძღვანელებად ისინი შეარჩევენ სწორედ ისეთ ადამიანებს, რომლებიც ნაკლები პრინციპულობით იქნებიან გამორჩეული. ჩამომითვალეთ კონკრეტული მუხლები, რომლებიც ქმნის უკეთეს გარანტიებს სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის დამოუკიდებლობის, იმიტომ რომ არსებული კანონი არის copy-paste იმ კანონის, რაც არის, და რაც არ არის copy-paste, ამაზეც დავსვამ აუცილებლად შეკითხვას. მაინტერესებს, რითი აძლიერებთ ამ სამსახურს სახელმწიფო ინსპექტორის გარანტიებს და ხელშეუხებლობას იმისათვის, რომ ორი წლის თავზე თქვენ კვლავ არ შეცვალოთ ეს კანონი და კვლავ არ მოისროლოთ სანაგვეზე სახელმწიფო ინსპექტორის სამსახური და მისი თანამშრომლები. რაც შეეხება პრეზიდენტის მხრიდან ვეტოს უფლების შესაძლო გამოყენებაზე, თქვენ რა მოლოდინები გაქვთ ამასთან დაკავშირებით? როგორ ფიქრობთ, არის იმის ალბათობა, რომ სალომე ზურაბშვილის მხრიდან ამ გვარი ნაბიჯის გადადგმის მომსწრენი გავხდეთ, ან რაზე იქნება დამოკიდებული თქვენი აზრით მის მხრიდან ვეტოს გამოყენება არ გამოყენების საკითხი? სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპებიდან თუ ამოვალთ, ცხადი ერთადერთი გადაწყვეტილება უნდა მიიღოს მან, რომ ვეტო დაადოს ამ კანონპროექტს და მისცეს საზოგადოებას ჩართვის შესაძლებლობა, არასამთავრობო სექტორს თავად ამ უწყებას, თუ რა თქმა უნდა მიზანი არის ის, რომ
მიღებული იქნეს სწორი გადაწყვეტილება და ინსტიტუცია არა შესუსტდეს და მოიშალოს, არამედ პირიქით გაძლიერდეს. და ანა ბოლოს შეჯამების სახით რა დაზიანდა ყველაზე მეტად განვითარებული პროცესების ფონზე, რა დახია უკან ინსპექტორის აპარატის და პერსონალურად მონდა თოლორაიას მიმართ ხელისუფლების მხრიდან გადადგმულმა ამ ნაბიჯებმა? პირველ რიგში ამ გადაწყვეტილებამ დაზიანა სამართლებრივი სახელმწიფოს ფუნდამენტური პრინციპი, რომელიც დგას ადამიანის უფლებების დაცვაზე, იმიტომ რომ ამ გადაწყვეტილების მიღებით არაერთ ადამიანს დაცვის ეფექტური მექანიზმი გამოეცალა ხელიდან. ასევე დაზიანდა პროცესების მიმართულება, იმიტომ რომ ასეთი გადაწყვეტილების მიღება ცხადია, არ შეიძლება მოხდეს მას დახურულ კარს მიღმა და საზოგადოების ჩართულობის გარეშე და რაც თავარია იმ უწყების და ადამიანების ჩართვის გარეშე, ვისაც უშუალოდ ეხება მიღებული გადაწყვეტილება. ზოგადად სახელმწიფო აჩვენა, რომ მისთვის დასაქმებული ადამიანის უფლებები არის უბრალოდ ფურცელზე დაწერილი უფლებები და პრაქტიკაში ეს არ მუშაობს. სიგნალი მიიღო საჯარო მოხელეებმა, იმიტომ რომ მათ უთხრეს, რომ თუ თქვენ ჩვენს პოლიტიკურ გადაწყვეტილებებზე მაღლა დააყენებთ კანონს და მიიღებთ კანონიერ გადაწყვეტილებებს და წახვალთ ჩვენი ნების საწინააღმდეგოდ, გაუქმება ინსტიტუტი, შეიძლება მოხდეს და დაგსაჯოთ მარტივად რო ვთქვა, გუნდოვანი არის რა ბედიელი იმ საქმეებს, რაც დღეს აქვს წარმოებაში პერსონალური მონაცემების დაცვის ნაწილში ინსპექტორის სამსახურს, იმიტომ რომ არსებული კანონპროექტის საბოლოო რედაქცია, როგორც ნახეთ, არ ითვალისწინებს ამ საქმეების ახალი უწყების მიერ დროულად გაგრძელების შესაძლებლობას. იმდენად დროში გაჭიანურებული არის პერსონალური დაცვის სამსახურის და სხვა ამოქმედება, ფაქტობრივად საქმეთა დიდ ნაწილზე ჩვენი საქმეებით აქვს დღეს წარმოებაში ინსპექტორის სამსახურს. გარკვეულწილად ამ საქმეებს შესაძლებელია ხანდაზმულობის ვადაც გავიდეს და საერთოდ დაცვის გარკვეული პერიოდის განმავლობაში პერსონალური მონაცემების დაცვის ნაწილი საერთოდ პირდაპირ ნიშნის ქვეშ დგას. უბრალოდ არ შეიძლება რაღაც პერიოდით ადამიანების უფლებების დაცვა დავაპაუზოთ და უთხრათ, რომ ეხლა რაღაცა სხვა პროცესები მიმდინარეობს და დროებით თქვენს უფლებებს ვერ დავიცავთ. ეს არის წარმოუდგენელი ამბავი და შეიძლება ერთი შეხედვით ეს მთელ ამ პროცესში ძალიან პატარა დეტალი იყოს, მაგრამ სინამდვილეს ძალიან დიდი ამბავი არის, იმიტომ რომ ბევრი ადამიანის ბედი არის დამოკიდებული ამ უწყებას და უფლებების დაცვა, რაც მთავარია. მადლობა ანა დათმობილი დროისთვის და თემის მიმოხილვისთვის. მადლობა თქვენ. ჩვენს ოპონენტებს ჰქონდათ სუბიექტური და პერსონალური ინტერესები, ჩვენ კი სახელმწიფოებრივი და ინსტიტუციური მოწყობის მხარეს ვიხრებოდით. უკრაინის საზღვრებთან გრძელდება როგორც რუსეთის სამხედრო ძალის, ასევე სამხედრო ტექნიკის მობილიზება მშვიდობის შესანარჩუნებლად და ესკალაციის თავიდან ასაცილებლად. დიპლომატიურ პროცესებში ჩართული არიან ამერიკის შეერთებული შტატები და დასავლეთ ევროპის ქვეყნები. 30 დეკემბერს მორიგი სატელეფონო საუბარი შედგა რუსეთისა და ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტებს შორის. სატელეფონო საუბარს წინ უსწრებდა რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ გამოქვეყნებული შეთანხმების დოკუმენტის პროექტი ამერიკის შეერთებულ შტატებსთან და ნატოსთან. რუსეთის ერთ-ერთი მოთხოვნაა, რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და ნატომ არ დაუშვან აღმოსავლეთით ნატოს შემდგომი გაფართოება და გაძლიერება. უკვე 9 და 10 იანვარს რუსეთ-ამერიკის მოლაპარაკება გაიმართება ჟენევაში, 12 იანვარს ჩატარდება ნატო-რუსეთის საბჭოს სხდომა და 13 იანვარს ჩანიშნულია დისკუსია ეუთოში. რუსეთის სამხედრო ძალების მობილიზება უკრაინის საზღვართან პუტინის შეთანხმების დოკუმენტის პროექტში ჩაწერილი საყურადღებო პუნქტები და 9-10 იანვრისთვის ჟენევაში ჩანიშნული მოლაპარაკებები. ამ თემებზე ვისაუბრებთ გიორგი გობრონიძესთან ერთად, ის საერთაშორისო ურთიერთობების ექსპერტია. გიორგი უკვე ხაზზეა, როგორც ხედავთ. გიორგი, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. გიორგი, საღამშვიდობისა, მადლობა კიდევ ერთხელ. თემა უნდა დავიწყოთ უახლესი ინფორმაციით. უკრაინის საზღვრთან იზრდება რუსეთის სამხედრო ძალისა და ტექნიკის მობილიზება. ყოველ შემთხვევაში ესეთი ინფორმაცია ვრცელდება დღეს 6 იანვრის მონაცემებით. თქვენ რა ინფორმაციას ფლობთ, რა ხდება ახლა ამ წუთას საზღვრთან, რა ვითარება და რა ვთქვათ სიახლეები შეინიშნება? ნუ, პრინციპში, რასაც ვაკვირდებით, ეს გახლავთ
ის მზარდი სამხედრო საფრთხე, რომელიც არსებობს უკრაინის მიმართულებით, კერძოდ ხედავთ, რომ რუსეთის ფედერაციის შეიარაღებული ძალები ამ ეტაპზე ახორციელებენ შეტევითი პოზიციების დაკავებას პრინციპში და რუსეთის დასავლეთის სამხედრო ოლქი არის გაძლიერებულ მზადყოფნაზე, უნდა აღინიშნოს, რომ რუსული არმია, რომელიც გახლავთ ტერიტორიული მოწყობის არმია, განსაკუთრებულ ყურადღებას უთმობდა ყოველთვის სამხრეთისა და დასავლეთის სამხედრო ოლქებს, სამხრეთის სამხედრო ოლქი გახლავთ პასუხისმგებელი სამხრეთ კავკასიის მათ შორის და განსაკუთრებით კი საქართველოს მიმართულებაზე, ხოლო დასავლეთის არის ის ძირითადი ძალა, რომელიც პრინციპში ამ ეტაპზე გვევლინება უკრაინის მთავარ ოპონენტად და როდესაც ვასახელებთ ჩვენ სამხედრო საფრთხეებს ზოგადად და ყველაზე მნიშვნელოვანი არის გავითვალისწინოთ ის თუ რა შესაძლებლობები არსებობს და არსებობს თუ არა იმის ფიზიკური შესაძლებლობა რომ სამხედრო აგრესია იქნეს განხორციელებული. დღეს ჩვენ რასაც ვაკვირდებით მიუხედავად რუსული პოლიტიკური ელიტის განცხადებებისა რომ არიგეგმება მაგალითად უკრაინაში შეჭრა, არიგეგმება შეტევითი ოპერაციის დაწყება, ხედავთ რომ არმია ემზადება ამისათვის პრაქტიკულად ჩვენ ხედავთ ასევე როგორც საინფორმაციო ველში გარკვეულწილად ნიადაგის მომზადებას, როდესაც საუბარი შეეხება იმას, რომ თითქოს უკრაინული მხარე ემზადება უკრაინის აღმოსავლეთ რეგიონებში სამხედრო ოპერაციის ჩასატარებლად, ასევე სხვა ტიპის საინფორმაციო გზავნილებს და რა თქმა უნდა, ასევე ვისმენთ რუსეთის პრეზიდენტის განცხადებებს, რომელიც საუბრობს იმასთან დაკავშირებით, თუ რა პირობები შეიძლება იქნას კატალიზატორი რუსეთის მხრიდან გარკვეული გადამჭრელი მოქმედებების. ჩვენ რასაც ხედავთ ამ ეტაპზე პრინციპში რუსეთის ფედერაცია ილოს 1994 წლის შემდეგ არსებული მდგომარეობა დამყარებული საერთაშორისო წესრიგის შეცვალოს, რადგანაც პრინციპში რუსეთი მიიჩნევს, რომ მაშინდელი ასე ვთქვათ მდგომარეობა იყო არაკეთილსაიმედო მისთვის, რადგანაც მას ჰქონდა ეგრეთ წოდებული ზეპირი გარანტიები ნატოსგან და ხშირად საუბრობენ ამაზე რუსი დიპლომატები, რომ მათ ნატოსგან მიიღეს თითქოს და რომ არ მოხდებოდა ნატოს გაფართოება აღმოსავლეთით, მაგრამ ამის შემდეგ მოხდა ბალტიისპირეთის რეგიონის ქვეყნების მიღება, ყოფილი სოციალისტური ბანაკის ქვეყნების მიღება და ხედავენ, რომ ნატო ეთაპობრივად მოიცავს აღმოსავლეთისკენ და ამას რუსეთი აღიქოს სამხედრო საფრთხეს. რეალურად რუსეთის ფედერაცია ამ ეტაპზე ცდილობს მიიღოს ნატოსგან გარანტიები, რომ აღარ მოხდება მისი მეტად შემოსვლა ეგრეთ წოდებული ექსკლუზიური გავლენის ზონაში, რომელზეც ჯერ კიდევ 2009 წელს საუბრობს რუსეთის პრეზიდენტი მაშინდელი დიმიტრი მედვედევი და გარკვეულწილად ამგვარად უზრუნველყოს ერთი მხრივ საზღვრების დაცულობა ნაკლებად სავარაუდოა, იმიტომ რომ არ გონია ნატოს წევრი რომელიმე ქვეყანა საერთოდ განიხილავდეს რუსეთთან დაპირისპირების სამხედრო სცენარს, არამედ უზრუნველყოს ერთპიროვნული ჰეგემონია პოსტსაბჭოთა რეგიონში თავიდან ბოლომდე, რომელსაც მოსკოვი არაერთი განცხადების საფუძველზე შეგვიძლია ეს ვთქვათ აღიქვას ჯერ კიდევ თავისი არაუბრალოდ ექსკლუზიური გავლენის სფერო და არამედ აღიქვას ერთგვარ ყოფილ ტერიტორია გამომდინარე იქიდან, რომ სწორედ საბჭოთა კავშირის დაშლაა წარმოდგენილი რუსული პოლიტიკური ესტაბლიშმენტის თვალში, როგორც მაგალითად მეოცე საუკუნის უდიდესი გეოპოლიტიკური კატასტროფა, რაც ნუ ლოგიკურია მოსკოვ-ცენტრული პოზიციიდან გამომდინარე იქიდან, რომ პრაქტიკულად ამგვარად მოსკოვის გავლენა საერთაშორისო ასპარეზზე, ისევე როგორც მისი ძალა და ისევე როგორც შესაძლებლობები მთლიანად მოცემული სახელმწიფოსი ნიშნულოვნად შემცირდა. აქედან გამომდინარე, ჩვენ ამ მიმართულებით აუცილებლად გვექნება შესაძლებლობა უფრო ვრცლად მიმოვიხილოთ კონკრეტულად ეს საკითხი, თუმცა ასევე საინტერესოა აი ბოლო თვეების განმავლობაში მზარდი სამხედრო მობილიზების პარალელურად ექსპერტების მოლოდინი იყო ასევე კონკრეტულად ფართო მასშტაბიან აგრესიაზე, შეჭრაზე უკრაინის ტერიტორიაზე, თუმცა ეს მოცემულობა არ დამდგარა ამ მომენტისთვის. როგორ ფიქრობთ, პუტინი ამ შემთხვევაში სანქციების შიშმა შეაკავა, რამდენად შეიძლებოდა ყოფილიყო ფინანსური თუ ეკონომიკური სახის სანქციები შემაკავებელი ფაქტორი ამ შემთხვევაში? ჩვენ რასაც ხედავთ, რუსეთის ფედერაცია წარმოადგენს თავის პირობები უპირველეს ყოვლისა, რა უნდა იყოს პირობები, რომელიც რუსეთის და დასავლეთ შორის ურთიერთობას განმუხტავს, იმიტომ რომ უკრაინასთან აი ამ დაპირისპირებასაც რუსეთის ფედერაცია განიხილავს მთლიანობაში მის კონფრონტაციას დასავლეთთან, ხომ? იმიტომ რომ აქმულია რუსულ-უკრაინული დაპირისპირება რუსული პოლიტიკის, ისევე როგორც 2008 წელს ქართულ-რუსული დაპირისპირება უპირველეს ყოვლისა მოსკოვისა და დასავლეთის დაპირისპირებად, და აქედან გამომდინარე შეიძლება ითქვას, რომ დღეს რუსეთის ფედერაცია ცდილობს მუდმივი სამხედრო საფრთხის ქვეშ ამყოფოს უკრაინა, გამომდინარე იქიდან, რომ ამგვარად
შეძლოს დასავლეთის დაყოლება იმ პირობებში, რომელიც მან წარმოაღინა. ხება სანქციებს, რა თქმა უნდა, მას აქვს თავისი მნიშვნელოვანი როლი, მაგრამ საუბარი იმაზე, რომ რუსეთის ფედერაცია შეაშინა სანქციებმა ამ ეტაპზე, მე მგონია, რომ არ იქნება, ასე ვთქვათ, თლად დასაკუთებული გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ უნდა შევხედოთ, თუნდა სარგებლიანობის პრინციპიდან გამომდინარე, რას იღებს რუსეთი უკრაინის, ასე ვთქვათ, უკრაინაში ინტერვენციით და გადაწონის თუ არა სანქციები იმ სარგებელს, რომელსაც მოსკოვი თავისი აზრით მიიღებს უკრაინაში ინტერვენციით. ამ შემთხვევაში მე მგონია, რომ უფრო მეტად საუბარი შეეხება, ასე ვთქვათ, ძალისმიერი არგუმენტების მოშველიებას დასავლეთთან მოლაპარაკებების პროცესში და აქედან გამომდინარე რუსეთის ფედერაცია ერთი მხრივ აჩვენებს ძალას და აჩვენებს მზადყოფნას, რომ დაიცვა საკუთარი ინტერესები შეიარაღებული ძალების გამოყენებით, მეორე მხრივ კი დასავლეთს სავაზობს პირობებს, რა უნდა მოხდეს, რომ რუსეთმა ეს არ გააკეთოს. დიახ, გიორგი, აუცილებელი ასე ვისაუბრეთ ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე, რაც შეეხება ჯო ბაიდენსა და პუტინის საუბრებს შორის. ვთქვათ, რისი მანიშნებელია, რამდენად აქვს პუტინს შანსი იმისა, რომ ნატოსგან და დასავლეთისგან მიიღო რაიმე საკუთარი ოფიციალური შეთანხმება იმ შეთანხმებაზე, რაც ჩვენ საუბრობდით, რაც შეეხება ნატოს გაფართოებას ამ შემთხვევაში და უკვე საომარ პერსპექტივაში საქართველოსა და უკრაინის მიღებას ალიანსში. თუ არის რაიმე ტიპის, ვთქვათ, მოლოდინები, რომ რაიმე ტიპის, ვთქვათ, ფურცელზე დაწერილი, ვთქვათ, დეკლარირებული შეთანხმება მიიღოს პუტინმა დასავლეთისგან ამ შემთხვევაში, თქვენ როგორ ფიქრობთ, რა პროგნოზები გექნებათ? გონი ამაზე საუბარი ერთი მხრივ ნაადრევია გამომდინარე იქიდან, რომ ესე გადაჭრით თქმა ყველაფრის არის რთული საერთაშორისო ურთიერთობები. საერთაშორისო ურთიერთობები არის ზუსტი მეცნიერება და სამწუხარო ჩვენ არ გვაქვს იმის შესაძლებლობა, რომ რაღაცა ეგრეთ წოდებული ექსპერიმენტზე დაფუძნებული ცოდნის საფუძველზე ვიმსჯელოთ, ხო? ანუ ჩვენ უნდა შევხედოთ უპირველეს ყოვლისა რუსული ქცევის მოდელს და რუსული ქცევის მოდელი ძირითადად ეს მაინც არის შეტევით რეალისტური ქცევის მოდელი, რაც გულისხმობს იმას, რომ მოსკოვი ცდილობს ერთი მხრივ მოახდინოს ძალების მაქსიმალიზაცია დაინტერესების მიმართულებაზე, თუმცა აღნიშნული მოქმედებები, როგორც წესი, არის ეფექტური მოკლევადია პერსპექტივაში და იშვიათად საშუალოვადია პერსპექტივაში. როგორ იქნება ამ მოქმედების გრძელვადიანი ეფექტი? ამაზე საუბარი ჯერ ნაადრევია, თუმცა შესაძლებელია, რომ საერთოდ აღნიშნული მოქმედება აღმოჩნდეს, ასე ვთქვათ, საერთო საპირისპირო შედეგების მომტანის გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ უნდა შევხედოთ პროცესს ორივე მხრიდან. კი, ერთ მხარეს არის რუსული ზეწოლა უკრაინაზე, მაგრამ მეორე მხარეს ასევე არის ნატო, რომელსაც აქვს თავისი ინტერესები და უეცრად რუსეთის ფედერაცია ეუბნება ნატოს, რომ მე აი შენ სამხედრო ძალებით გაშინებ და დღეს შენ მიიღებ ჩემს პირობებს, სწორედ იმიტომ, რომ მე მაქვს სამხედრო არგუმენტი, მაჭი, როდესაც თუნდაც იგივე სამხედრო თვალსაზრისით ასიმეტრია ჩრდილოატლანტიკური ხელშეკრულების ორგანიზაციასა და რუსეთის ფედერაციას შორის არის აშკარა, ელემენტარულად, აი სამხედრო ბიუჯეტის შედარების დონეზე, ცოცხალი ძალის მოცულობის დონეზე, ძალის მულტიპლიკატორების დონეზე. ანუ რუსეთის ფედერაციას დღეს არ შესწევს იმის უნარი, რომ მან გაუწიო ჩრდილოატლანტიკური ალიანს სამხედრო წინააღმდეგობა. შესაბამისად, რუსეთის ფედერაცია ამ შემთხვევაში სამხედრო თვალსაზრისით გვევლინება, როგორც შედარებით სუსტი აქტორი. მეორე მხრივ კი, რა თქმა უნდა, არსებობს ნატოს ინტერესების, ნატოს პოლიტიკური დღესასრულის და ისიც თუ რამდენად მიიღებს რუსეთისგან ულტიმატუმი დენის საუბარს, ზოგადად დასავლეთი. ამ შემთხვევაში თამაშობს ალბათ როლს რამოდენიმე ფაქტორი. პირველი, რომ რა თქმა უნდა, დასავლეთი შეეცდება პრინციპული პოზიციის დაკავებას და არ დათმობს თავის ინტერესებს. ახლა საუბარი იმაზე, რომ ხვალდა ზეგ საქართველოს ან უკრაინას ნატოში მიიღებენ, ასევე ნაადრევია. ჩვენ დიახ, მივიღეთ საერთაშორისო დაპირება 2008 წლის ბუქარესტის სამიზე, რომ გავხდებოდით ნატოს წევრები, მაგრამ იმავდროულად ჩვენ შემდგომში უკვე თვითონ სახელმწიფოსაც ბევრი წი არაფერი გამიკეთებია იმისთვის, რომ ჩვენ გავხდარიყავით ნატოს წევრები. რას გულისხმობ ამაში? ხომ უპირველეს ყოვლისა დემოკრატიულ ტრანზიციას, სტაბილურ ეკონომიკურ განვითარებას, პოლიტიკური სტაბილურობის მაღალი ხარისხის მიღწევას, სამშვიდობო პროცესის წარმართვას წარმატებით. ჩვენ ბევრი გამოწვევის ქვეშ ვართ, რაც დასავლეთში ბევრ ქვეყანას აფიქრებინებს, რომ ჩვენ არ ვართ ამ ეტაპზე მზადყოფნით ნატოს წევრი სახელმწიფო და რა თქმა უნდა, ხვალდა ეს უახლოეს პერსპექტივაში ეს არის განიხილება. შესაბამისად, ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი დასავლეთის პოზიციასთან დაკავშირებით იქნება იცის თუ როგორ პოზიციას დავიკავებთ, ჩვენ რა მდგომარეობაში ვიქნებით, ჩვენ და რამდენად ვიქნებით დასავლეთისთვის სანდო და საინტერესო პარტნიორი იმისთვის, რომ მას უღირსეს თუნდაც კომუნიკაციის აი ამ ეპიზოდში რუსეთის ფედერაციასთან დაპირისპირება ან გარკვეული, ასე ვთქვათ,
თავისი ზალის მიერი არგუმენტების მოშველიება, ამ შემთხვევაში მე არ გულისხმობ შეიარაღებული ძალების ჩართულობას ან რაიმე ფორმით სამხედრო ძალის დემონსტრირებას, თუმცა დასავლეთ გააჩნია სხვა ბევრი ვერგეტი, რითიც შეუძლია მან რუსეთზე მოახდინოს ზემოქმედება, თუმცაც უკრაინის უსაფრთხოების მყარი გარანტიების მისცემა და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ და უკრაინელები ამ შემთხვევაში რა პოზიციას ვიკავებთ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამ პოზიციის ფონზე უკვე, რა თქმა უნდა, დასავლეთის მზაობა იქნება განსაზღვრელი, თუ როგორ წარიმართება პროცესები მთლიანობაში. ზუსტი პასუხის გასაცემა იმაზე, დაიდება თუ არა რაიმე ხელშეკრულება, არის ძალიან რთული. მაგალითად, თუ კი რუსეთი დაარწმუნებს და ჩვენი პოზიციაც იქნება მსგავსი, რომ აი არ უნდა არც საქართველოს და არც უკრაინას, იმიტომ რომ თუ დააკვირდებით მოსკოვის დიპლომატია ყოველთვის არის აი ამ ნარატივზე აგებული, რომ დასავლეთი ძალით მიათრევს თბილისსა და კიევს ჩრდილოატლანტიკური ხელშეკრულების ორგანიზაციაში, რომ თითქოს ჩვენ რაღაც არ გვინდა და მიგვათხრევენ ძალით. და თუ აი ამის ნათელი ილუსტრირება შეძლებს მოსკოვი, რა თქმა უნდა შეიძლება ვიფიქროთ იმაზეც, რომ ის გარკვეულ წარმატებას მიაღწევს. მაგრამ თუ ჩვენი პოზიციები იქნება პრინციპული და აი აქ უკვე ბევრი რამეა დამოკიდებული ქართული დიპლომატიის პროაქტიულობაზე და ქართული პოლიტიკური ელიტის, ასე ვთქვათ, მაღალ პასუხისმგებლობაზე. ბევრი რამეა დამოკიდებული, ამ შემთხვევაში იქნება განსხვავებული პოზიცია დასავლეთის. და ასევე გაგრძელდება ერთგვარად პროცესები 9-10 იანვრის ფარგლებში ჟენევაში დაგეგმილი მოლაპარაკებების ფორმატში. გიორგი, პირველი კითხვის ფარგლებში დაიწყეთ ერთგვარად საუბარი და შეგვიძლია უფრო ურცლად მიმოვიხილოთ ამ მოცემულობისთვის და საერთო სურათის გათვალისწინებით საბოლოო ჯამში რისი მიღწევა სურს რუსეთს კონკრეტულად ამ ნაბიჯებით. Ну, როგორც უკვე აღნიშნეთ, რეალურად რუსეთი არის უკმაყოფილო იმ სტატუს-კვოთი, რომელიც დადგა, ის თulis რომ მოატყუა მას ნატომ, როდესაც 94 წელს თითქოს მისცა ზეპირი დაპირება, რომ არ მოხდებოდა ნატოს გაფართოება აღმოსავლეთით, ზოგადად რუსეთის ფედერაციას ახასიათებს ერთგვარი ეს კოალიციათა кошმარი, მას არ სურს დასავლური ინსტიტუტების და კოალიციების გამოჩენა მის ახლო საზღვარგარეთში, როგორც თვითონ უწოდებენ ხოლმე, იმიტომ რომ მთლიანობაში დავაკვირდებით, ეს არის ერთგვარი კონსტანტა, რომელიც ჰქონდა საბჭოთა კავშირსაც, რომელიც ჰქონდა რუსეთის იმპერიასაც, რომელიც აქვს დღეს რუსეთის ფედერაციას. ალბათ ეს არის რაღაც საერთო ხერხემალი რუსული საგარეო პოლიტიკის, მას არ სურს უახლოეს სივრცეში, ასე ვთქვათ, იხილოს დას ჯგუფები და ინსტიტუტები, გამოდინარე იქიდან, რომ ამაში ხედავს საფრთხეს და საფრთხეს ხედავს რატომ. ხო ხარ, ოფიციალურად რუსეთი საუბრობს, რომ საფრთხეს ხედავს სამხედრო თვალსაზრისით, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ასიმეტრია არის ცალსახა ნატოსა და რუსეთ შორის, აქ საუბარი იმაზე, რომ ნატო და რუსეთი და რომელი მოერევა, არის აბსოლუტურად დაუსაბუთებელი და აზრსმოკლებული. საქმე იმაშია, რომ რეალურად რუსეთს აშინებს შემდეგი: თუ კი თავის უახლოეს ორბიტაზე პოსტსაბჭოთა რეგიონში იგი დაკარგავს გავლენას, თუ კი მოხდება პოსტსაბჭოთა რესპუბლიკების ვესტერნიზაცია იმ თვალსაზრისით, რომ ისინი გახდებიან უფრო დემოკრატიულნი და ამგვარად შეძლებენ განვითარების წარმატებული მაგალითის შექმნას, ხო მაშინ უკვე თავისთავად ცხადია ის მტკიცება, რომ დასავლეთი ვერ სთავაზობს განვითარების პოზიტიურ დღისწესრიგს პოსტსაბჭოთა რეგიონს, რომლის ცენტრიც უნდა იყოს მოსკოვი, არის ერთი მხრივ აზრსმოკლებული და მეორე მხრივ თვითონ რუსეთის პოლიტიკური ესტაბლიშმენტს ექნება გარკვეული პრობლემები ქვეყნის შიგნით იმ თვალსაზრისით, რომ აი საქართველომ თუ შეძლო მაგალითად წარმატებული დემოკრატიული განვითარების გზით კარგი ქვეყნის აშენება, თუ შეძლო ეს უკრაინამ, თუ შეძლო პირობითად სომხეთმა ან აზერბაიჯანმა, რატო არ შეგვიძლია ჩვენ? ანუ რა გამოდის, რომ მართლობისა და პოლიტიკის კეთების ის სტილი, რომელიც მოსკოვში დღეს არის მიღებული, გამოდის, რომ არის არაეფექტური. ხომ შესაბამისად, აი ეს არაეფექტურობის კიდე უფრო მეტი წარმოჩინება მოხდება და ამგვარად შეიძლება თვითონ რუსეთის შიგნით პოლიტიკურ ძრებს დაედო საფუძვლები. ამიტომ ეშინია პირველ რიგში რუსეთს დასავლური კოალიციების და არა იმიტომ, რომ ვიღაცას ჯერა, რომ მაგალითად ნატოს წევრი სახელმწიფოები პირობითად ესპანეთი და პორტუგალია მაგალითად რუსეთთან საომრად მოემზადებიან და აი ეს ნატოს გაფართოება იქნება აუცილებლად სამხედრო აგრესიის მომასწავებელი რუსეთის წინააღმდეგ. ეს ერთი მომენტი. შესაბამისად, რუსეთი ცდილობს ამ შემთხვევაში შეაკავოს დასავლეთის შემოღწევა და შეღწევადობა, როგორც სამხრეთ კავკასიის რეგიონში, ისე აღმოსავლეთ ევროპის მიმართულებით, უკრაინისა და მოლდოვის მიმართულებით. რუსეთი და ჩინეთი ძალიან აქტიურად თანამშრომლობდნენ ერთმანეთთან, იგივე ცენტრალური აზიის რეგიონში, ამერიკის შეერთებული შტატების შესავიწროებლად, თუნდაც იგივე გავიხსენოთ მანასის ბაზასთან დაკავშირებული ასე ვთქვათ კოლაბორაცია, როდესაც აიძულეს ამერიკის შეერთებული შტატები ყირგიზეთში მდებარე სამხედრო ბაზა დაეხურა, რომელიც ემსახურებოდა ISAF-ის მისიის მებრძოლებს და უწევდა ლოჯისტიკურ მომსახურებას მათ, ხომ? ანუ პრაქტიკულად რუსეთი დაკავებულია ამ რეგიონებიდან დასავლეთის გამოდევნით და შესაბამისად ამგვარად თulis რომ შეძლებს იგი თვითონ ჩამოყალიბდეს როგორც ერთპიროვნული ჰეგემონი და იქცეს ძირითად განსაზღვრელად
ამ რეგიონის გათვალისწინებით დასავლეთისთვის თანამედროვე უსაფრთხოების დღის წესრიგისა. დიახ, გიორგი, ძალიან დიდი მადლობა თქვენ ჩართვისთვის. წარმატებებს გისურვებთ. ჩვენს მაყურებელს შევახსენებ გიორგი გობრონიძესთან ერთად საუბრობდით, რომელიც საერთაშორისო ურთიერთობის ექსპერტია. საუბრობთ ამ შემთხვევაში რუსეთ-უკრაინის საკითხებზე, ასევე ნატოსა და რუსეთის საკითხებზე და ასევე მიმოიხილეთ ის მნიშვნელოვანი თემა, რასაც ქვია ამ შემთხვევაში ნატოს გაფართოება აღმოსავლეთით და მოკლედ ამ საკითხზე ამომწურავად ვისაუბროთ გიორგისთან. Да, გავაგზავნებ შემდეგი ჰეშტეგით კვლავ მიმოვიხილავთ, ასე ვთქვათ, ახლო თუ შორეულ სამეზობლოში რა ხდება, ივანე. დიახ, ყაზახეთში საპროტესტო გამოსვლები 2 იანვარს დაიწყო ქვეყნის დასავლეთში მდებარე მანგისტავოს ოლქიდან და სხვა რეგიონებსაც მოედო. პროტესტის მიზეზი საწვავის ფასის ორჯერ გაძვირება იყო. 4 იანვარს ყაზახეთის მთავრობა დათანხმდა საწვავზე ფასის შემცირებას, თუმცა აქციის მონაწილეებმა უკვე პოლიტიკური მოთხოვნებიც გააჟღერეს მოქმედი მთავრობის გადადგომის კუთხით. წავა სოციალური პროტესტის ფონზე დაშავდა არაერთი დემონსტრანტი და სამართალდამცავი. ფასის შემცირების შემდეგ მზარდი საპროტესტო ტალღის ფონზე გადადგა ასევე მთავრობა, თუმცა 4-შაბათ დილით დემონსტრანტები ქალაქ ალმათის მერიაში შეიჭრნენ და აგრეთვე ქვეყნის რამდენიმე სამთავრობო შენობაში ხანძარი გაჩნდა. დაპირისპირების მიმდინარეობისას გაითიშა რამდენიმე ტელეარხი და ფაქტობრივად შეუძლებელი გახდა ცდომა ინტერნეტზე, შეიზღუდა სატელეფონო კავშირი, აქციების გაშუქების დროს კი დააკავეს ჟურნალისტები, რომლებიც შემდეგ გამოუშვეს. ყაზახეთის პრეზიდენტის ყასიმ ჟომარტ ტოღაევის თხოვნით კოლექტიური უსაფრთხოების ხელშეკრულების ორგანიზაცია ქვეყანაში სამშვიდობო ჯარებს გაგზავნის. კონტინგენტის რაოდენობა ჯერჯერობით უცნობია, თუმცა როგორც ამ ორგანიზაციის საბჭოს ხელმძღვანელმა სომხეთის პრემიერ-მინისტრმა ნიკოლ ფაშინიანმა განაცხადა, სამშვიდობო ძალები დროშის შეზღუდული პერიოდით და ამ ქვეყანაში ვითარების სტაბილიზაციისა და ნორმალიზაციისთვის დარჩება. თემას უფრო ვრცლად ჩვენ სტუმართან აკა ზარქუასთან ერთად მიმოვიხილავთ, რომელიც ინტერნეტ მედია პლატფორმა რეალ პოლიტიკის მკვლევარია. აკა, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მადლობა მოწვევისთვის. აკა, საღამო მშვიდობისა. ჩვენ მოკლე შესავალი გავაკეთეთ და მიმოვიხილეთ ყაზახეთში ბოლღების განმავლობაში გამვითარებულ მოვლენების შესახებ და გვაინტერესებს თქვენთან უფრო ვრცლად რომ ვისაუბროთ იმ სოციალური პროტესტის შესახებ, რომელიც დაიწყო ყაზახეთში და იყო თუ არა ამის ნიშნები და იყო თუ არა მოსალოდნელი სწორედ აი ამ პერიოდში ვითარების ესე თუ ამგვარად განვითარება. დიახ, ну, როგორც ჩანს ეს მაინც იყო რაღაც ნაგროვები დაგროვილი უკმაყოფილების ამოფრქვევა და შედეგი, რასაც ვხედავთ ჩვენ ბოლო დღეების განმავლობაში ყაზახეთში. იქიდან გამომდინარე, რომ ეს რაღაც ფრუსტიკიური ხასიათი მიიღო, თუმცა უკვე მალევე გადაიზარდა სოციალური მოთხოვნებიდან უკვე პოლიტიკურ მოთხოვნებში. ეს მეტყველებს იმაზე, რომ აქ არსებობდა რაღაც ტიპის დიდი ხნის განმავლობაში რეპრესირებული რაღაც ეს მოთხოვნები და უკმაყოფილება მოსახლეობის ფართო მასებში. აქ რა თქმა უნდა ამ პროტესტს ჰქონდა რაღაც ეკონომიკური ასპექტი, ეკონომიკური განზომილება, რამაც ეს პროტესტი და საპროტესტო მოძრაობა განაპირობა. პირველ რიგში ეს არის ის, რომ ვითარება რთული არის, ესე ვთქვათ, აი ამ ბენზინის და აი ამ თხევადი გაზის ფასთან დაკავშირებით. იქიდან გამომდინარე, რომ წლების განმავლობაში ეს რჩებოდა სახელმწიფოს მიერ სუბსიდირებულ ბიზნესად, მოქმედებდა ეგრეთ წოდებული ზღვრული ფასების წესი, რაც გულისხმობს იმას, რომ კერძო კომპანიებს, რომლებიც დაკავებულები არის ან აი ამ ბიზნესით და ვთქვათ ყიდიან ამ სხვადასხვა ტიპის საწვავს, მათ არ შეეძლოთ რაღაც თანხაზე ზევით აი ამ საწვავის გაყიდვა. ეს ფასები იყო სუბსიდირებული, თუმცა ეს დროთა განმავლობაში შეუძლებელი გახდა ამის შენარჩუნება და რამდენიმე წლის წინ ყაზახეთის მთავრობამ დაიწყო აი ლიბერალიზაციის პოლიტიკა, რაც საბოლოოდ უნდა დასრულებულიყო იმით, რომ ფასებს დაადგენდა ბაზარი. და სწორედ ამას მოყვა, ანუ ფასი გაორმაგდა 2021 წლის 1 იანვრიდან აი ამ საწვავზე ფასი გაორმაგდა და გაორმაგდა იმიტომ, რომ მანამდე კომპანიებს არ ეძლეოდათ საშუალება იმის, რომ თქვათ, ეს საწვავი გაეყიდათ იმაზე ზვირად, ვიდრე მათ უშდებოდათ მისი წარმოება. და აქედან გავდნენ, როდესაც შემოვიდა საბაზრო მექანიზმი, ეს ავტომატურად ფასი გაიზარდა, რამაც გამოიწვია მოსახლეობის უკმაყოფილება. თუმცა ეს უკვე ერთ-ერთი ფაქტორი იყო, ასევე დამატებით ფაქტორს წარმოადგენს უკეთრი ინფლაცია, საკმაოდ მაღალი ინფლაცია, ეროვნული ვალუტის გაუფასურება. ეროვნული ბანკის შეფასებით ინფლაცია არის სადღაც 8%, თუმცა არაოფიციალური მონაცემებით სადღაც 14-15% ფარგლებში მაინც უნდა იყოს.
ასევე ეროვნული ვალუტის გაუფასურება, ამასთანავე საუბარია იმაზეც, რომ ყაზახეთი უკვე დიდი ხნის განმავლობაში არის გაჭედილი ეგრეთ წოდებულ საშუალო შემოსავლის ქვეყნების მახეში, როდესაც ქვეყანა ვერ ახერხებს, ქვეყანა აღწევს რაღაც დოლარის გარკვეულ ეტაპზე ადის რაღაცნაირად, ესე რომ ვთქვათ, თუმცა ვერ ახერხებს უკვე მდიდარი ქვეყნების კლუბში გადასვლას. ეს ყაზახეთი არ არის პირველი ქვეყანა, არსებობს მთელი კლუბი ესეთი ქვეყნების და მათ შორის მოხდა ყაზახეთიც. ამან გამოიწვია ცხოვრების დონის გაუარესება, ასევე სახსენებელი არის ეკონომიკური უთანასწორობა განსაკუთრებით რეგიონებს შორის, მაღალი კორუფცია და ასევე პოლიტიკური შემადგენელი იმის, რომ ეს ადამიანი, ანუ ნურსულთან ნაზარბაევი თუ ვილაპარაკებთ როგორც ყაზახეთის პოლიტიკის პატრიარქზე, ეს ადამიანი უკვე 13-34 წელია არის ყაზახეთის პოლიტიკის პატრიარქი და მისი წასვლა 2019 წელს სხვა შორის უკავშირდებოდა ხანძარს, რომელსაც დაიწვა 5 არასრულწლოვანი ბავშვი ნურსულთანის, ახლანდელი ნურსულთანის და მაშინდელი ასტანას ღარიბუბაში, ეს ბარაკების ტიპის დასახლებაში, და მაშინ აი ამ სკანდალმა, ბავშვებთან დაკავშირებულმა სკანდალმა გამოიწვია აი ამ ტრანსფერის დაჩქარება და ნაზარბაევი თითქოს გავიდა პოლიტიკური სივრციდან. მან რაღაც ელბასის სტატუსი მიიღო, რაც ეროვნული ნაციის მამის თუ ნაციის ლიდერის წოდება. აკა, ძალიან ბევრი გარემოება და ფაქტორი გროვდება რეალურად, რამაც ეს სოციალური პროტესტი განაპირობა და როდესაც საუბრობთ ერთგვარ პოლიტიკურ მოთხოვნებში და ამგვარ პროტესტში გადაზრდას, საინტერესოა წლების განმავლობაში ეს წუხილები თუ პოულობდა პროტესტის სხვადასხვა ფორმას, მაგალითად პროტესტების რა სახის ისტორია აქვს კონკრეტულად ამ ქვეყანას, და ისევ და ისევ საინტერესოა როგორც პოლიტიკური კონტექსტი, ასევე სოციალური კონტექსტი და გეოპოლიტიკური მდგომარეობა, აი ცენტრალურ აზიაში რა მნიშვნელობა აქვს კონკრეტულად ამ ქვეყანას. ხო, ანუ აი ნაწილში ყაზახეთი იყო ალბათ არა, ნუ რეგიონის უპირობოდ ყველაზე სტაბილური და ყველაზე ესეთი მშვიდი ქვეყანა, ესეთი დახოვსებული ავტოკრატიის თუ დიქტატურის, სადაც პრაქტიკულად არანაირი რისკები არ არსებობდა. 90-იანი წლებმაც იქ შედარებით შვიდად ჩაიარა, იქ იყო რაღაც სეპარატისტული გაწყობები, ხო, თავის დროს რუსულოვანი მოსახლეობის ურალისტებთან ახლოს, რუსეთის საზღვართან ახლოს, ჩრდილოეთ ყაზახეთში, თუმცა ეს ყველაფერი ეტაპობრივად და ნელ-ნელა რაღაცნაირად დიდი სკანდალის გარეშე ჩაიარა. არც ისლამურ ექსტრემიზმს და ტერორიზმს არ ქონია იქ დიდი ნიადაგი, ვთქვათ, სხვა ქვეყნებისგან განსხვავებით, რეგიონის სხვა ქვეყნებისგან განსხვავებით. რაც შეეხება გეოპოლიტიკურ კონტექსტში და შიდა პოლიტიკურ კონტექსტს, აქ მნიშვნელოვანი არის თვითონ ნურსულთან ნაზარბაევის პოლიტიკური ხასიათი. ეს ხასიათი მდგომარეობდა იმაში, რომ ეს ადამიანი წლების განმავლობაში, ხელისუფლებაში ყოფნის წლების განმავლობაში ატარებდა ეგრეთ წოდებულ მრავალვექტორულ პოლიტიკას. იგი ცდილობდა სხვადასხვა ესენძიმის ცენტრის ძალების დაბალანსებას, მეგობრობდა რუსეთთანაც და კარგი ურთიერთობების ინარჩუნებდა დასავლეთთანაც, პარტნიორული ურთიერთობები აქვს ჩინეთთანაც. ეგრეთ წოდებულ ეს ლუკაშენკოს დოქტრინა, ოღონდ გაცილებით უფრო წარმატებით ატარებდა ნაზარბაევი ამას, ვიდრე ლუკაშენკო, და ეს განპირობებული იყო იმით, რომ ვთქვათ, ნაზარბაევს არ ჭირდებოდა არაფრის თხოვნა რუსეთისგან, ხო, რესურსის თვალსაჩინოდ ყაზახეთის სრულად თვითკმარი არის და მეტიც ექსპორტზე გააქვს. რაც შეეხება პოლიტიკურ პროტესტების ისტორიას, ნუ ჟანაუზენში, აი სადაც ერთ-ერთი კერა იყო ხაც ზუსტად ამ პროტესტების, 2011 წელს მაშინ იყო მენავთობეების გარეცხვა, ეს პროფკავშირებთან დაკავშირებული სკანდალი იყო, გაფიცვა იყო და მაშინ ძალიან უხეში ძალით უპასუხეს და დახვრეს პრაქტიკულად მიტინგი, 15 ადამიანი მაშინ გარდაიცვალა. დიდი ხნის განმავლობაში ეს მოქმედებდა რაღაცა ფილტრად, ესე რომ ვთქვათ, და შემაკავებელ ფაქტორად პროტესტის მიმართ და ხალხს რაღაც შიშის ფაქტორს უნერგავდა, თუმცა აი 2019 წლის ბოლოს ის ხანძარი, რაც ახსენია სტანში, აი მაგდროისთვის უკვე ეს ფაქტორიც, ესე ვთქვათ, აღარ იყო უკვე იმდენად მკაფიო და მკვეთრი. რაც შეეხება ეს სხვა პოლიტიკური დემოკრატიული, პროდემოკრატიული პროტესტების ისტორიას, ეგ დიდი ისტორია სინამდვილეში ამას არ აქვს და ვერ ვიტყვით. აქ თუ ძირითადად იყო რაღაც პროტესტები, ეს იყო დაკავშირებული, თქვა, რაღაცა სხვადასხვა უბედური შემთხვევების დროს სახელმწიფოს უგულებელ ან რაღაცა დაუდევარ რეაქციასთან, ან თქვა, რაღაცა მაღალ ინფლაციასთან და ფასების გაზრდასთან, ან რაღაც ხელფასების შემცირებასთან, ან რაღაც გავსთან. აქ რაღაც პროდემოკრატიული პროტესტების ისტორია ნამდვილად არ გვაქვს და ამაზე მეტყველებს
გამოკითხვებით, რომელიც ამ ქვეყნებში ტარდება. ხო, ხშირად ამ ქვეყნის მოსახლეობა ისინი არ ამბობენ, რომ მათ სრულად დემოკრატიულია, სულ ყოფილად დემოკრატიული ხელისუფლება. რასაც ისინი გამოყოფენ და რასაც ისინი ითხოვენ, ეს არის, რომ უფრო მეტი გამჭვირვალობა და ნაკლები კორუფცია. აგა, ერთი მნიშვნელოვანი საკითხი რაც არის ამ მოვლენების მოკლედ ქრონოლოგია. ხო, პირველ რიგში, როდესაც დაიწყო პროტესტები, იყო საწვავის ფასის შემცირება და მალევე შემცირდა, შემდეგ გადაიზარდა მოთხოვნაში მთავრობის, ასე ვთქვათ, ხელისუფლებიდან გადადგომა, ესეც შესრულდა და უკვე შემდეგი ნაბიჯი იყო ის, რომ ტოყავებმა თვითონ ჩაუდგა სათავეში ამ შემთხვევაში უსაფრთხოების საბჭოს, რომელსაც ნაზარბაევი ხელმძღვანელობდა და ამის შემდეგ უკვე ვიხილეთ ჩვენ კოლექტიური უსაფრთხოების ხელშეკრულების ორგანიზაციასთან თხოვნის წერილი ტოყავების მხრიდან, რომ რაღაც მშვიდობის თქვათ დამყარების კუთხით ითხოვდა დახმარებას, ხო? აი ამ ქრონოლოგიაში ძალიან საინტერესოა თვითონ ტოყავის და ნაზარბაევის ერთმანეთს რა დამოკიდებულება აქვს. აი ამ პროცესების უკან თუ შეიძლება რაიმე ტიპის კონტექსტების ამოკითხვა. თქვენ ასევე თქვით ისიც, რომ ნაზარბაევის პოლიტიკას ხედავდით, რომ მრავალვექტორული იყო, აი ტოყავის პოლიტიკა განსხვავდება თუ არა და შეიძლება თუ არა მათ შორის რაღაც ფარული ქიშპიც ამოვიკითხო და ამ ქიშპის უკან თავისთავად რუსეთის ფედერაციაც იდგას. ხო, ანუ რეალურად არის იგი, არსებობს ეგეთი შეხედულება, რომ ნაზარბაევსა და ტოყავის შორის ურთიერთობები გაფუჭდა ბოლო პერიოდში. აქ მნიშვნელოვანი გამოკვეთა ისიც, რომ რეალურად ეს ტოკაევის პოლიტიკური მამაც და ეს ნათლია, ესე იგი პოლიტიკური თვითონ ნაზარბაევი არის, რა თქმა უნდა, ეს არის პირადად მის მიერ შერჩეული ადამიანი. თუმცა ესეთ მათ შორის, ანუ ესეთ შემთხვევებში, როდესაც გვაქვს საუბარი ავტოკრატიებზე, სადაც ავტოკრატები თვითონ ირჩევენ ხოლმე თავიანთ შემცველებს, ეს მაინდამაინც არნიშნავს, რომ მათი ურთიერთობები როგორც წესი კარგად სრულდება ხოლმე. იგივე თქვათ ნაზარბაევის პოლიტიკურ ისტორიასაც თუ ბიოგრაფიას თუ ჩავხედავთ, ხო, 80-იან წლებში ჯერ კიდევ და საბჭოთა კავშირის დროს ხდებოდა ისიც რაღაც ეტაპზე დაუპირისპირდა თავის პოლიტიკურ ნათლიას, მაშინდელი საბჭოთა ყაზახეთის ცეკას პირველ დივანს კუნაევს და სწორედ ესე შეეცადა თქვათ პოლიტიკური კარიერის გაკეთებას. არის ჭორი, რომ ჭორინა ან შეხედულება ესეთი და ამ შეხედულების უკან დგას ის, რომ თქვათ პეტერბურგში სენგეს არაფორმალურ სამიტზე ტოყაევი და ნაზარბაევი ჩავიდნენ ცალ-ცალკე სხვადასხვა თვითმფრინავებით, რაც მანამდე არ მომხდარა. ასევე ეს სისწრაფე ხომ და მოქმედებები, ნაბიჯები, რაც გადადგა ტოყაევმა ამ ბოლო ორი დღის განმავლობაში, როდესაც პროტესტებმა მიაღწია ამ მასშტაბებს. ხო, ნახეთ რა გააკეთა. პირველი და მნიშვნელოვანი ეს იყო, რომ დაიწყო ძალოვნების გასუფთავება, ესე ვთქვა, ძალოვანი კორპუსის, რომელიც მანამდე ითვლებოდა, რომ ეს მაინც რჩება ისევ ნაზარბაევის გავლენის კონტროლად, ესე ვთქვა, მიუხედავად იმისა, რომ ვთქვა, რაღაც ტექნოკრატული პოზიციები აღმასრულებდა ხელისუფლებაში, მან გაუნაწილა ხო ტოყაევის ხალხს და ახალ ელიტას გავლენის, აი ძალოვანი სტრუქტურებზე გავლენა მაინც ნაზარბაევისთან ნარჩუნდებოდა. და ხედავდით, რომ თქვა პირველ რიგში რაც გააკეთა იყო უშიშროების შეფიგა, გაათავისუფლა თავისი დაცვის პირადი დაცვის ყოფილი უფროსი. რა შეეხება თვით ნაზარბაევის ჩანაცვლებს, აი მან ცოტა უცნაური სიტუაცია არის, იმიტომ რომ ეს უშიშროების კომიტეტის მდივანი და ყაზახეთის ორგანული კანონთან კონსტიტუციური კანონია, რომ უნდა იყოს პირველი პრეზიდენტი და არავის სხვა. ანუ აქ აღსანიშნავია, რომ მას არ უთქვამს, რომ მან გადააყენა ნაზარბაევი, იმიტომ რომ მას ამის უფლება არ აქვს. უბრალოდ თქვა, რომ ის გაუძღვება, ანუ რა მოხდა სინამდვილეში, ხო, და რასთან გვაქვს საქმე. და მათ შორის ეს ოდეკაბეს მიმართ თხოვნაც, ხო, რომელიც ძალიან უცებდა, ძალიან მოულოდნელად მოხდა, რასაც უნდა ვივარაუდოთ, რომ თქვა რაღაცა ნაზარბაევი ესე მარტივად არ დათანხმდებოდა. აქ მოსალოდნელია, რომ რაღაცა ტიპის შიდა დაპირისპირება, რა თქმა უნდა, არის და ჯერჯერობით, რასაც ხედავთ, არის იმის ალბათობა, რომ ტოკაევმა ეს დრო გამოიყენა თავისი პოზიციების გასაძლიერებლად შიდა სივრცეში. რაც შეეხება რუსეთს, აქაც არის შეხედულება, რომ თქვათ რაღაცა ეს ზედმეტად დამოუკიდებელი ნაზარბაევის ჩანაცვლება შეეცადნენ ისინი ტოკაევით და რაღაცა თქვა ფსონს ტოკაევზე ჩამოვიდნენ. თუმცა ეს ძალიან სპეკულაციურია, ჯერჯერობით ჩვენ ეს არაფერი არ ვიცით. ჩვენ გუშინას მთელი დღის განმავლობაში ვადევნებდით თვალსხო რუსულ პროპაგანდისტულ არხებს, მათ თითქმის მთელი დღის განმავლობაში არ ჰქონდათ ჩამოყალიბებული პოზიცია და ერთ განსხვავებულ გზავნილებს უშვებდნენ. თუმცა საბოლოოდ ჩამოყალიბდნენ იმაზე, რომ ეს პროტესტი მონათლის მოროდიორების და თქვა რაღაცა ამ
ამბოხების და თავდა ტერორისტების პროტესტად. საბოლოოდ რაც ვიბიზგებს იმის კი, რომ ისინი გარკვეულწილად ჩამოყალიბდნენ ამ პოზიციაზე და მხარს დაუჭერენ რაღაცა ოფიციალურ ხელისუფლებას ყაზახეთისას და ამავდროულად რაც მნიშვნელოვანი გონია, ნებისმიერ შემთხვევაში არის ეს საქმე გვაქვს იმასთან, რომ თქვათ ურთიერთობები აზერბაიჯანსა და ტოკავშირის გაფუჭებულია, თუ ესე არ არის, ნებისმიერ შემთხვევაში ყაზახეთის სტრატეგიული უდიდესი სტრატეგიული მნიშვნელობიდან გამომდინარე, ჩვენ უნდა ვივარაუდოთ, რომ რუსეთისთვის ეს იქნება ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი და ნებისმიერ შემთხვევაში ის მოახდენს რესურსების და თავის ყურადღების მობილიზაციას ამ მიმართულებით. აკა, მადლობა ჩართვისთვის და გადაცემაში მონაწილეობისთვის. აკა ზარქუა, რეალ პოლიტიკის აღმასრულებელი რედაქტორი იყო ჩვენ სტუმარი. საუბრობდით ყაზახეთში მიმდინარე პროცესებზე. და ეს იყო დღეს ჩვენი ბოლო ჰეშტეგი, ახალი თემები და ახალი ჰეშტეგები. უკვე ერთმანეთს შემდეგ ხუთშაბათს ზუსტად 18 საათზე შევხვდებით. ნახვამდის. კარგად ზანდავთ.